მოგესალმებით, მე ვარ გიორგი ჩაჩუა, ექსპერტი ტექნოლოგიების მიმართულებით. ვიდეოში ვისაუბრებ კომპანია Microsoft-ის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პროდუქტის ფორმების შესახებ. Microsoft-ის ფორმა არის ძალიან მოსახერხებელი ინსტრუმენტი სხვადასხვა ტიპის ტესტის შესაქმნელად, გასაზიარებლად და ავტომატურ რეჟიმში შედეგების ნახვისათვის. აგრეთვე მისი გამოყენებით შესაძლებელია გამოკითხვის და კვლევის წარმოება, მათი ანალიზი როგორც მონაცემების სახით, ასევე ვიზუალურადაც. ფორმების უკეთ გასაცნობად შევქმნათ მარტივი ტესტი, რომელშიც იქნება სხვადასხვა ტიპის და შინაარსის კითხვები. იმისათვის, რომ შევიდეთ ფორმებში, საჭიროა გქონდეს Microsoft-ის ეკაუნტი, რომელშიც მე უკვე წინასწარ ვარ შესული. დავაჭერ Office-ის Relax და ავირჩევ ფორმებს. გამოსულ პანჯარაში შეგვიძლია ავირჩიოთ ორი ტიპის ფორმა. ერთი არის ჩვეულებრივი ტიპის ფორმა, ხოლო მეორე ეგრეთ წოდებული ქვიზი ანუ ტესტის ფორმა. მაგალითისათვის ავირჩიოთ მარტივი ტიპის ტესტის შექმნა Microsoft ფორმების გამოყენებით. ვირჩევთ ბრძანებას New Quiz. მასში შეკითხვები იქნება მოცემული ფორმებთან დაკავშირებით. უპირველეს ყოვლისა, ტესტს დავარქვათ სათავე. ქვედა ველში საჭიროა გავაკეთოთ აღწერა, თუ რა შეეხება ეს ტესტი. შემდეგ შეგვიძლია დავამატოთ პირველი შეკითხვა. შეკითხვის დასამატებლად ვაჭერ რილაქსზე add question და ვირჩევთ ტიპს, თუ რა ტიპის გვინდა იყოს ჩვენი შეკითხვა. მაგალითად, აქ არის პირველი არჩევით პასუხიანი, ეგრეთ წოდებული დახურული ტიპის შეკითხვა, შეიძლება იყოს ტექსტური ტიპის შეკითხვა, შეიძლება იყოს ეგრეთ წოდებული რეიტინგებით, ანუ ვარსკვლავებით და ასე შემდეგ მისი შეფასება. შესაძლებელია კონკრეტული თარიღის მითითება და აგრეთვე შესაძლებელია ცხრილის არჩევა. მოდით ავირჩიოთ ისეთი კითხვა, რომელსაც აქვს არჩევითი პასუხები. ამისათვის ვირჩევთ პირველ ბრძანებას, ეგრეთ წოდებულ choice და წერთ შეკითხვას. მაგალითად, რისი გაკეთება შეიძლება ფორმების მეშვეობით. შეგვიძლია ავირჩიოთ რამოდენიმე პასუხი და დავამატოთ ღილაკი add option. აგრეთვე შესაძლებელია რამოდენიმე პასუხიანი კითხვის შედგენა. ეს ხდება ბრძანებით multiple answers, სადაც უკვე შესაძლებელია, რომ მაგალითად ამ ტესტის შემთხვევაში აქ არის ორი სწორი პასუხი. სწორი პასუხის ასარჩევად აუცილებელია დავაჭიროთ ღილაკს, რომელიც არის სწორი პასუხის მომნიშნავი, correct answer. და პირველი კითხვა ამით უკვე არის მზა. გარდა ამისა, შესაძლებელია გავხადოთ ეს კითხვა აუცილებელი, რისთვისაც უნდა მომისწროთ შესაბამისი ღილაკი. შეგვიძლია აგრეთვე კითხვას მივანიჭოთ ქულა. მაგალითად, მოდით ამ შემთხვევაში აი ამ შეკითხვას მივანიჭოთ ორი ქულა. ახალი კითხვის დამატება შესაძლებელია add question-ის ღილაკის გამოყენებით. ამ შემთხვევაში ავირჩიოთ ტექსტური ტიპის შეკითხვა. ტექსტური ტიპის შეკითხვა თავის მხრივ იყოფა ორ ნაწილად. პირველი შემთხვევა, როდესაც არის შეკითხვა, პასუხი უნდა ჩაწეროს მონაწილე და ის პასუხი აუცილებლად უნდა დაემთხვეს წინასწარ მოცემულ ტესტს. ხოლო მეორე შემთხვევაში შესაძლებელია პასუხის გარეშე დაისვა შეკითხვა, რომელსაც ეწოდება ეგრეთ წოდებული ღია ტიპის შეკითხვა. მოდით მაგალითისათვის გავაკეთოთ ორივე ტიპის შეკითხვა. ამ შემთხვევაში დავწეროთ კითხვა, რომელიც გულისხმობს, თუ რისი ლოგო არის სურათზე წარმოდგენილი და აქვე დავამატებთ მას შესაბამის სურათს. სურათის დამატება შესაძლებელია შესაბამისი ღილაკის გამოყენებით, რომელსაც ვაჭერთ ხელს და ვირჩევთ ამ შემთხვევაში იმის. შესაძლებელია სურათი დავამატოთ ინტერნეტიდან, მოვიძიოთ, შესაძლებელია დავამატოთ OneDrive-დან და ავტვირთოთ ჩვენი კომპიუტერიდან. მე ამ შემთხვევაში წინასწარ მაქვს ეს სურათი მოძიებული, შესაბამისად დავამატებ ჩვენი კომპიუტერი. შემდეგ ვაჭერთ ღილაკს add answer და აი აქ წერთ სწორ პასუხს, რომელიც აუცილებლად უნდა დაწეროს მონაწილე. ეხლა განვიხილოთ მეორე ტიპის ტექსტური შეკითხვა. ამისათვის კვლავ დავამატოთ add question-ს ამბას. ავირჩიოთ ტექსტი.
და შესაბამისი ლაგზე ირჩევთ უკვე მეორე მოქმედებას long answer. მაგალითად, აქ დავწეროთ ასეთი შეკითხვა, აღწერეთ ფორმების შესაძლებლობებს. შემდეგი ტიპის შეკითხვა, რომელიც ფორმებში გამოიყენება, არის ეგრეთ წოდებული რეიტინგი. რეიტინგის შემთხვევაში ვცვამ შეკითხვას და მონაწილე თავისი შეხედულების მიხედვით აფასებს აი ამ შეკითხვას. მაგალითად, უგეწონა თუ არა ფორმა. შესაძლებელია შეფასება მოხდეს ორი ვიზუალური მხარის მიხედვით. ერთი არის ვარსკვლავები, ხოლო მეორე შემთხვევაში შეგვიძლია აღვიჩინოთ ციფრები. მოდით დავტოვოთ ვარსკვლავები. რაც შეეხება კონკრეტული თარიღის მითითებას, როდის აპირებს მონაწილე ამა თუ იმ მოქმედების შესრულებას, ეს ხდება შემდეგნაირად. ვაჭერთ ზანებას add question, ირჩევთ dates და აქ წერთ კონკრეტულ შეკითხვას. მაგალითად, როდის აპირებთ პირველი ფორმის შექმნას. და მონაწილე თვითონ მიუთითებს თარიღს. კითხვების შექმნა ამით დავასრულეთ, თუმცა შეგვიძლია სხვადასხვა მოქმედებები შევასრულოთ მასთან დაკავშირებით. კერძოდ, შეგვიძლია დავაკოპიროთ ეს კითხვა, შეგვიძლია საერთოდ წავშალოთ, შეგვიძლია შევუცვალოთ ქულები და ასე შემდეგ. ტესტის შექმნის დასრულების შემდეგ შეგვიძლია დავათვალიეროთ ეს ტესტი თუ როგორ გამოიყურება მონაწილის თვალით. ამისათვის ვაჭერთ relax preview და ვათვალიერებთ ტესტს. გარდა ტესტის შინაარსული მხარესა, საინტერესო და მნიშვნელოვანია მისი ვიზუალური მხარეც. ფორმის ვიზუალური მხარეს შესარჩევად, შევდივართ ზანებაში theme და შეგვიძლია შევარჩიოთ ფონის ფერი, თუ როგორ გამოიყურება ჩვენი ფორმა. ამით ფორმის შექმნა დასრულებულია. შემდეგი მნიშვნელოვანი ეტაპი არის მისი გაზიარება. გაზიარებისთვის ვაჭერთ ზანებაზე share და ვახდენთ ბმულის კოპირებას. თუმცა აქ მნიშვნელოვანია, რომ გაზიარება შესაძლებელია რამოდენიმე ფორმის მიხედვით. მათ შორის პირველი ეს არის ბმულის კოპირება, როგორც აღვნიშნე, მეორე ეს არის ეგრეთ წოდებული QR კოდის გამოყენებით, მესამე ეს არის ჩაშენებული კოდის მიხედვით, ეგრეთ წოდებული embed კოდი და მეოთხე არის ელექტრონული ფოსტით მისი გაგზავნა. მოდით გავაზიაროთ ბმულის გამოყენებით ეს ფორმა. ვაჭერ ბრძანებას link. აგრეთვე მნიშვნელოვანია ერთი ბრძანება, რომელიც აღნიშნავს, რომ ეს ფორმა შესაძლებელია ნებისმიერმა მათგანმა გახსნას, ან გახსნას მხოლოდ იმ ადამიანებმა, რომელიც ჩემი ორგანიზაციის ქვეშ არიან. ამ შემთხვევაში გირჩევთ ნებისმიერ ადამიანს, რომელსაც აქვს ბმული. და ვახდენთ ბმულის კოპირებას. როგორც ვიდეო დასაწყისში აღვნიშნეთ, Microsoft-ის ფორმის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თვისება არის ის, რომ შესაძლებელია არა მარტო შეკითხვების შექმნა და მისი გაზიარება, არამედ პასუხების ნახვას და კონკრეტული შედეგების ანალიზი. პასუხების სანახავად შევდივართ response-ის ჩანარჩში და ვნახულობთ აი ამ პასუხებს. აქ გვაძლევს კონკრეტულ ინფორმაციას. მაგალითად, რამდენმა ადამიანმა გასცა ჩემ ფორმას პასუხი, რა იყო პასუხის გაცემის საშუალო დრო, არის თუ არა აქტიური ახლა ეს ფორმა და შესაძლებელია აგრეთვე შედეგების Excel-ის პროგრამით გახსნა. გარდა ამისა, როგორც ხედავთ, ისეთი კითხვები, რომლებიც არის ამ შემთხვევაში დახურული ტიპის შეკითხვები, ვიზუალურად გამოდის როგორც რაოდენობრივი ფორმით, ასევე დიაგრამის მეშვეობით. ამით Microsoft-ის ფორმების შესახებ ვიდეო დასრულებულია. მადლობა ყურადღებისთვის.